გამარჯობა, ეს არის გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია. ცხოვრება ძალიან საინტერესო რამაა, მეგობრებო. დიდი ხანია ამ ეგზისტენციური ფრაზით იმინდოდა დამეწყო ჩემი რომელიმე გადაცემა და აი მომეცა საშუალება და დავისყე კიდეც. დიახ, როდესაც ცხოვრობ და მე კიდევ მეც ცხოვრობ და რომ გონია რომ რაღამ უნდა გაგაგვიროს ამ ცხოვრებაში, როდესაც თითქოს და ყველაფერი უკვე გაქვს ნანახი, გამოცდილი, გაზიარებული და გონია რომ ცა მუდამ უძიროა მზე, ცხელია და ზღვაკი ლურჯი და უცებ რაღაც ისეთ ახალ ამბავს გაიგებ, რომ მიხვდები, არა, ჩვენ ჯერ არ მოგვიწევია ჩვენი უკანასკნელი სიგარეტი. მოწევა მავნებელია, მინდა შეგახსენოთ, და ეს ფრაზა სიგარეტზე არის მემი ფრანგული კომედიიდან დიდი ბელმონდოს მონაწილეობით La Animal, ანუ ურჩხული, დიახ. არაფერი არ მოასწავებდა უბედურებას იმ დღეს, როდესაც მე ერთ-ერთ საიტზე უცებ წავიკითხე ინფორმაცია, რომ ახლა გამაგრდით, მეგობრებო, რომ მომღერალმა სალომე კორკოტაშვილმა მეტსახელად სალიომ 21 ივნის გერმანიაში საქართველოს საელჩოს მიერ დაგეგმილ ღონისძიებაში მონაწილეობაზე უარი განაცხადა. ეხ მან უარი განაცხადა იმის მერმეთ, როდესაც გაიგო, რომ ამ ღონისძიებაში მონაწილეობას აპირებდნენ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე და ქართული ოცნების სხვა წევრები. სალიუმ რადიო თავისუფლებას განუცხადა, რომ რეპეტიცია ქონდა და ძალიან შემთხვევით გავიგეთ, რომ ირაკლი კობახიძე და ქართული ოცნების წევრები იღებენ მონაწილეობას და გავგიჟდით. ჩვენთვის მიუღებელია მათთან ერთად სცენის გაზიარება. რაც ხდება დღეს, როგორც იქცევიან, გამორიცხულია მათთან ერთად იმავე სცენაზე დგომა და გავაუქმეთ ეს კონცერტი. დიახ, კონცერტი გააუქმეს გულწრფელი პროტესტის გამო, იმიტომ რომ, ისევ ციტატა, ხალხს იჭერენ, ურეკავენ, აშანტაჟებენ და ამიტომ ჩვენ აღარ მივდივართ. აი ესეთი ქარბორბალები ტრიალებენ მსოფლიოში და ჩვენ კი აქ რუსული კანონის მიღება ჩაბარებას ვერ გაოცდით. საინტერესო, ირაკლი კობახიძემ თუ იცის ეს ამბავი, რომ მის გამო მომღერალმა სალიომ სცენაზე გამოსვლაზე უარი თქვა. და არა მხოლოდ სალიომ, არამედ მისმა ბენდმაც, რომელსაც ისტორიულ მატერიალიზმამდე ანსამბლი ერქვა. არა, ძალიან არ მინდა ირაკლი კობახიძემ ეს გაიგოს, თორემ ხომ შეიძლება გადადგეს დაკავებული თანამდებობიდან. დიახ, აი მე რომ ყოფილიყავი პრემიერი და ასეთი ინფორმაცია რომ გამეგო, გადავდგებოდი ერთხელ და სამუდამოდ. ამ ამბავში ჩემთვის ნიშანდობლივი ისაა, რომ თურმე არსებობს ასეთი მომღერალი სალიო, სალომე კორკოტაშვილი. დიახ, აქამდე არ ვიცოდი მისი არსებობის შესახებ, ახლა უკვე ვიცი. გამოგიტყდებით, ჯერ არ მომისმენია, მაგრამ მოცალეობის ჟამს აუცილებლად მოვისმენ და მერე გავიგებ, თუ რა დაკარგა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა, რომ სალიო მასთან ერთად ერთ სცენაზე დგომა არ ისურვა. თანაც, როგორც ხვდები, ეს დგომა ერთდროულად არ უნდა მომხდარიყო. ალბათ ჯერ კობახიძე გამოვიდო და იტყოდა 2-3 სიტყვას და მერე კი სალიო და მისი მუსიკოსები დასცხებდნენ რამე ისეც, დამწვრისას. აბა ერთად როგორ დადგებოდა სცენაზე? კობახიძე ილაპარაკებდა, სალიო კი ამ დროს მოგუდულად იმღერებდა. ასეთი მელოდეკლამაცია გამოვიდოდა, მაგრამ მე უკვე ფანტაზიებში გადავბარგდი, ხო? და ასეთი კაზუსი მოხდა გერმანიაში. და უცებ წარმოვიდგინე ირაკლი კობახიძის ადგილას, რომ ყოფილიყო, ვინ თქვა, მაგალითად ჭიჭევაშაძე, ან ხათუნა გოგორიშვილი, სად გამახსენდა, ან და იგივე ზურა გირჩი თავის ტრადიციულ სამოსში, მაშინ ეს მომღერალი სალიო რა სიხარულით, რა პატრიოტიზმით გამოვიდოდა და იმღერებდა თუნდაც უკვე მრავალჯერ ნამღერს და დრო ამწუთებს მართლა გადააქცევდა მისთვის მოგონებად. რადგან ჭიჭესთან, რომელიც 2012 წლებში თვით ადეიშვილის მოადგილე იყო, ერთ სცენაზე დგომა იქნებოდა სალიოსთვის სულისა და ხორცის დღესასწაული. დიახ, დგომა იმ ადამიანთან, რომლის სახელთან არ ასოცირდება დაჭერები,
დარეკვები, შანტაჟი და ასოცირდება მხოლოდ გაფურჩქნული ვარდის კოკორი და წიწილას წიავ-წიავი. მოვუსმინოთ სალიოს და მივირთვათ მსხალიო. ხო მაგარი სლოგანი მოუფიქრე სალიო კორკოტაშვილს. ეს იყო გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია.